მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვექნება საჯარო გაშლა თემით არის თუ არა რაიმე ნეგატივი თქვენს ფინანსურ ენერგიებზე. ვარიანტი გვექნება სულ ორი. მაშ ასე, პირველი ვარიანტი არის თუ არა რაიმე ზეგავლენა ნეგატივი თქვენს ფინანსურ ენერგიაზე და ვარიანტი მეორე არის თუ არა რაიმე ზეგავლენა და ნეგატივი თქვენს ფინანსურ ენერგიაზე. მე აი ასე შემოგიტრიალებთ. მგონი უკეთ ჩანს, ხო? აი ასე, რომ გაგიადვილდეთ არჩევა. ვარიანტი პირველი გვექნება თვალისკენ დამცავი მთილისმა და ვარიანტი მეორე გვექნება ასეთი ნატურალური ქვებისგან დამზადებული სამაჯური. ჩაიფიქრეთ, დასვით კითხვა, დახუჭეთ თვალები და კითხეთ სამყაროს თქვენს ფინანსურ ენერგიაზე არის თუ არა რაიმე ნეგატივი ან რაიმე მაგიური ზემოქმედება. კარგად შეხედეთ ორივე ვარიანტს და აუცილებლად მიგიზიდავთ ერთი ვარიანტი, ის რომელიც თქვენი იქნება, დაგიძახებთ აუცილებლად და მიხვდებით, რომ ის არის თქვენი ვარიანტი. მაშ ასე და მე კი ვიწყებ ვარიანტი პირველი, ვინც აირჩია თვალისგან დამცავი მთილისმა. არის თუ არა რაიმე ნეგატივი და ზემოქმედება თქვენს ფინანსურ ენერგიაზე და ფინანსებზე, ნახოთ. მეგობრებო, ფინანსური ფინანსებზე რაიმე ზემოქმედება არ არის ნეგატივი. არის, თუმცა ნახეთ როგორი სიტუაცია, თქვენი ფინანსური მდგომარეობა ამ ეტაპზე ახლა არის დაპაუზებული. გაჩერებულია ერთ ადგილას. არც წინ მიდიხართ, არც უკან მოდიხართ. გაყინულია, ასე რომ ვთქვათ, თქვენი ფინანსები. მე.